ბატონ გიგა ბოკერია დიახ არის ახლა ჩვენთან ერთად ევროპული საქართველოს ლიდერ ბატონ გიგა ცოტა ხნის წინ ირაკლი ქადაგიშვილი აკეთებდა პარლამენტში კომენტარს აქ მიმდინარე პროცესებზე და მან თქვა რომ ის რაც ახლა ხდება ნაციონალური მოძრაობის ოფისში არის სააკაშვილის რევოლუციური გეგმა ასე ვთქვა და ყველა დანარჩენი ოპოზიციის პარტიები და ლიდერები და წევრები დაადანაშაულა ბრალი დასდო სააკაშვილის მიერ წახალისებულ გეგმის ნაწილად თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონ გიგა ხართ თუ არა თქვენ პირადად მაგალითად როგორც ერთი ოპოზიციის პარტიის ერთი ლიდერი მაკითხვა სერიოზულად არც კი უპასუხებ და მიკვირს რომ საერთოდ მორიგის ისულელია და ნუ უბრალოდ ის ტრადიციული ნაწილიდან პროპაგანდის რაც აკონჟურჟი დატაცებული არის კითხვების სახით ეს კრიზისი შექმნა ივანიშვილის რეჟიმმა თვითონ მთელი ამ წლების განმავლობაში შეიძლება ითქვას მაგრამ განსაკუთრებით ბოლო წელიწად ნახევრის განსაკუთრებით ბოლო თვეების და ახლა ბოლოს ამ ფაზის შედეგად ყველაფრით სახელმწიფოს მიტაცებით კანონის უზენაესობის ფეხხვეში გათელვით დაუჯელობით ძალადობისთვის როცა ეს იყო მიმართული ხელისუფლების ოპონენტების წინააღმდეგ ხელისუფლების მიერ დაქირავებული ჯგუფების ან მომხრეების მხრიდან შემდეგ მოპარვით არჩევნების გავრილოვის ღამით იქამდე როცა მრავალი გაფრთხილების მიუხედავად შეურაცხყოფა მიაღწიეს ქართულ საზოგადოებას და საქართველოს მთელი დასვეს სავარძელში შემდეგ როცა ძალა გამოიყენეს მშვიდობიანი მონიფესტანტების წინააღმდეგ ან 99% წინააღმდეგ იმ ხალხის ვინც იქ იყო და არა იმ ცირე ჯგუფზე არ საუბრობ როცა ჰქონდა შეხლა შემოხლა პოლიციასთან. როცა ამის შემდეგ გადააგდეს საზოგადოება, როცა ყობახი დააწინაურეს, როცა ხალხის რისხვი შეშინათ იმ მომენტში გადადგან, რომ ძალიან უტიფრად იქცეოდა. მე ბრუნდები ქრონოლოგიას არჩევნების მოპარვით, იქამდე პოლიტიკური დევნით, საარჩევნო კამპანიის დროსაც პოლიტიკური დევნით ოპონენტების. და რა გითხრა და აი უნდა გავაგრძელო და შემდეგ უკვე ხო რა თქმა უნდა შემდეგ უკვე ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის ლიდერის უტიფარი საბაბით დაკავების ცდელობით, აი რასაც ახლა ვხედავთ. ამიტომ ეს კრიზისი არის შექმნილი მათი და საზოგადოებას აქვს. ხო რა ერთად ნახეთ. კანონ დარღვევას ეძახი შინაგან საქმეთა ქავიგე. ქავიგე, ოღონდ ეს ვითარება, როდესაც ამ ფორმალურ მოთხოვნაზე დამორჩილება არის ტოლფასი იმისთვის, რომ თანხმდები ივანიშვილის რეჟიმის ამ თამაშის წესებს, რომ ყველაფერი მოსულა. ხო, როცა ინსტიტუტები დე-ფაქტო არის გაუქმებული და ნებისმიერ გადაწყვეტილებას გამოიტანენ, რაც ხელისუფლებას სურს. ამ ვითარებაში ერთადერთი სწორი არჩევანი არის არ დამორჩილება ამ ყველაფერზე. ამ სამწუხარო არანორმალურ ვითარებამდე მიიყვანა საქმე ივანიშვილის რეჟიმმა. ასე რომ პასუხისმგებლობა არ მათზე და ყველა ეს პროპაგანდისტული განცხადება ოპოზიცია გაუმკლავდეთ ამათ რისკისა. ჩვენ ხომ თვით რომ ხუმართ მოუწევთ სავარაუდოდ არა ერთი ლიდერის, არა ერთი აქტივისტის დაკავება და ძალის გამოყენება ჩვენ წინაამდე. ხო, ამა თუ იმ ფორმით. ეს არ არის მარტო ეს არ არის მელიას პერსონალური საკითხი მხოლოდ, რა თქმა უნდა, მისი ფიგურა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა მსხვილი ოპოზიციური პარტიის ლიდერია ამ მანიპულირებული ციფრებითაც კი, მაგრამ ეს არის ის საკითხი, რომელიც ეხება უკვე მთელ საზოგადოებას, იმიტომ რომ ვიმეორებ კიდეც, ეს კაცი რომ დევანიშვილი თავაზობს ზალის გამოყენებით იმას, რომ აი ასე არის, ჩვენ თქვა სანამდე ვიქნები ძალაუფლებაში და არა ხალხი, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი ინსტრუმენტი, როცა ეს გჭირდება ძალაუფლების შენარჩუნებას, ჩვენ შეგვიძლია გავრილოვის გამის შემოქმედები, პოლიტიკური პასუხისგებლები დავაწინაუროთ, სამართლებრივი პასუხისგებლები ზალის გამოყენებაზე და თვალების დაცხრაზე არ დავსაჯოთ, სამეგრელ ოპონენტები დავსაჯოთ, როცა გვინდა მაშინ. ან მოთხოვოთ ეხა გირაო და ამ საბუთ მე დავიჭიროთ. ამ თუ შეგიძლია და თუ გესმის ჩემი, მოდით ბატონ გიგა სანამ დავამშვიდობებით, ერთი შეკითხვაც დაუსვათ, რაც უკავშირდება საერთაშორისო პარტნიორებთან კომუნიკაციას. ხო არ ყოფილა რაიმე კონტაქტები საქართველოსი აკრედიტირებულ დასალურ საელჩოებთან, თუ არის რაიმე არხები კომუნიკაციის, რომლის მეშვეობითაც შეიძლება რაიმეს ველოდეთ საინტერესო. საერთაშორისო თანამეგობრობასთან კომუნიკაცია ხომ არ ყოფილა ოპოზიციის მხრიდან? იმიტომ რომ ამის განმავლობაში არ ყოფილა, მაგრამ ჩვენ ნახეთ, ხო ახლა ამის განმავლობაში არ ყოფილა, ინფორმაცია ბუნებრივია ელექტრონულად მიეწოდება ყველა იმ ფიგურას, რომელიც საქართველოს ვითარებას უყურებს. ასე რომ ყველა არის აპდეიტირებული, ასე ვთქვათ, რომ ვიხმაროთ თანამედროვე სლენგი, მოვლენებს და რეაქციებს. თავად ხედავთ, ჩემი ინტერპრეტირება დამატებით არ ჭირდება მას. მე იმედი მაქვს, რომ კი, მაგრამ ნუ შეცდება ხელისუფლება, ვინც ამას უყურებს, რომ აი ინტენსივობა როგორი იყო 10 საათის წინ, ორი განცხადება იყო, ეხლა
სენატის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის ყოფილი თავმჯდომარის რიშის განცხადება, სხვა განცხადებები იყო, რომ აი ეხა თუ არ არის ინტენსივა უფრო უკვე ძალიან ძლიერი არ აუშავს. ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაკავება ასეთ ვითარებაში, ასეთ აბსურდულ საფუძველზე, მაშინ როცა გავრილობის ღამის დამრაშავები ხელისუფლებისგან არ დაუკავებიათ, მაშინ როცა ვინც ხერიდა ბილეტერებს და გადაღებულია, არც გამოუძიებიათ საქმე. ამას ბუნებრივია მოყვება საბოლოო ჯამში ბრაზის ზრდა ქვეყნის შიგნით. ამას მოყვება რეაქცია, რა თქმა უნდა, საქართველოს მეგობრებთან ქვეყნის გარეთ. კი, როგორ შეიძლება იყოს ეს რეაქცია? მაგრამ თქვენ და თუ მოამდენთ. მოდი ისევ მათნაცვლად თუ არ ვისაუბრო, უნდა იმჟეოთ იქიდან, რაც უკვე ნახეთ. მადლობა ნინო, მადლობა, მადლობა. ფორმალურ ვითარებაში კი არა, ნორმალურთან ოდნავ მიახლოებულ ვითარებაშიც კი ამ ნაბიჯის გადამდგველი ხელისუფლება თავად არის პასუხისგებელი იმაზე, რომ ვითარება გახდეს კიდევ უფრო არანორმალური და დამთავრდეს ცუდად მათთვის. უნდა ამის შემოქმედები არიან ძალიან თვითონ. მადლობა ძალიან. ნინო, ნინო.